რუსეთის პრეზიდენტი დიმიტრი მედვედევი ბელგრადში იმყოფება. სერბეთის პრემიერ-მინისტრმა ვიზიტს ორი ქვეყნის ურთიერთობაში გადადგმული უკიდურესად მნიშვნელოვანი ნაბიჯი უწოდა. რუსეთმა მილიარდი ევრო გამოუყო სერბეთს, რათა ქვეყანამ ბიუჯეტში არსებული დეფიციტი შეავსოს. პრეზიდენტმა მედვედევმა შესაძლოა ენერგეტიკის საკითხებზეც ისაუბროს. სერბეთი რუსეთის ტრადიციული მოკავშირეა, მაგრამ ამასთანავე სერბეთს დასავლური ორიენტაციის მთავრობა ჰყავს, რომელიც ევროკავშირში გაწევრიანებისკენ ისწრაფვის. ბელგრადი ცდილობს დელიკატური იყოს პარტნიორებთან და დაიცვას ბალანსი. მაგრამ დღეს მედვედევთან შეხვედრის დროს პრემიერ-მინისტრმა მარკო ცეტკოვიჩმა განაცხადა, რომ რუსეთთან როგორც სტრატეგიულ პარტნიორთან ურთიერთობის გაუმჯობესებებს გეგმავს. რუსეთის პრეზიდენტი დაესწრო ღონისძიებას, რომელიც მეორე მსოფლიო ომის დროს ფაშისტების მიერ ოკუპირებული ბელგრადის გათავისუფლების 65 წლის იუბილეს მიეძღვნა. რუსეთის პრეზიდენტი ეწვია პარლამენტსა და სერბეთის მართლმადიდებლურ ეკლესიას. ბელგრადში ამბობენ, რომ რუსეთ-სერბეთის ურთიერთობა ორ სვეტს მოიცავს. პირველია კოსოვო, როდესაც სერბეთს კოსოვოს დამოუკიდებლობის აღიარების მოწინააღმდეგეები სჭირდება, მოსკოვი ასრულებს ამ როლს. და მეორეა ენერგეტიკა. გასულ წელს ორ ქვეყანას შორის მიღწეული შეთანხმების თანახმად რუსულმა გაზპრომმა მოიპოვა კონტროლი სერბულ მონოპოლიურ ნავთობ კომპანია ნისზე. სანაცვლოდ უკრაინაში სერბეთის გავლით მოხდება ბუნებრივი აირის ინვესტიცია გაზის მილსადენების საშუალებით. სამხრეთ მილსადენი რუსეთის ენერგეტიკული პოლიტიკის ახალი ელემენტია. მიუხედავად ორ ქვეყანას შორის არსებული კულტურული კავშირებისა, რუსეთსა და სერბეთს შორის ვაჭრობა წარუმატებელი აღმოჩნდა. თუმცა ბელგრადი იმედოვნებს, რომ წარუმატებლობა ხელს ვერ შეუშლის რუსეთის მხრიდან 1 მილიარდის მიღებას. სერბები გეგმავენ, რომ 350 მილიონი საბიუჯეტო დავალიანების შესავსებად გამოიყენონ საერთო სავალუტო ფონდთან მიღწეული პირობებიდან გამომდინარე.